გამარჯვებაში ქართლოვმა სპორტსმენებმა ვერ მოიპოვეს სამწუხაროდ გამარჯვება. ნახოთ რა შემოხდა ასე სპარტაკ შენგენია. შენგელია დახვალთ. დიდი გამოსულების ქონდა. სპორტსმენი სწორედ იგი გადადიოდა შეყოლაზე. ეს არ დამწოლა მიმდინარეობს 53 კილოგრამიანი კატეგორიაში. აზერბაიჯანის სპორტსმენსა და ზუგდიდან სპორტსმენს შორის. ძალიან კარგი დარტყმა გააფორმა ახლა სპარტაკმა. სპორტსმენმა ძალიან აქტიურად დაიწყეს პირველ რაუნდთან შედარებით. აქტიურად გადავიდნენ შეტევაზე და მიმდინარეობს ორმხრივი კომბინაციური შეტევების ფონზე. Спартак! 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 Спарт